We come to next year in Anay. And ჩვენ მომავალ წელს როც ჩამოვალ დანაკლიაში. თურქეთიდან ვართ ანკარიდან. მე მიყვარს ელექტრონული მუსიკა. მე არ მიყვარს ელექტრონული მუსიკა, მაგრამ ეს ფესტივალი კარგია. საოცრება, სასწაული პირდაპირ. მართლა მობრძანდით გაერთეთ, მაგარ სიგულაებთ ვისაც გისწორდებათ ესეთი თემები. გელით. კმაყოფილი ვარ, მაგრამ ველოდებოდი უფრო მეტხარ, სარშანდოდან შედარებით ჯერჯერობით ცოტა ხალხია და ველოდები რომ მოიმატებს. აქაური ფასები ვიტყვი ნორმალურია. რა თქმა უნდა შედარებით მომატებულია და რაღაც, მაგრამ აი ნორმალურია მე ვფიქრობ. დიდი არის ხალხი, მომხმარებლები. კმაყოფილი ხარ? კი. ამ წუთებში თქვენთან არ არის მომხმარებლები? კი, ჯერ არ არის, მაგრამ აჰა, რა სწავაზობ ჩვენ მომხარებელს? მე ბოლომდე არ ვარი ჯერ ფასულები, ანუ მენიუ არ გვაქვს. და სწავაზობ ბურგერებს, სენდვიჩებს, გარნიერებს, ასე შემდეგ. შეიძლება საშუალოდ გითხრათ, რა ფასებში შეიძლება თქვენთან ყვება? ანუ ერთი ადამიანი? დიახ. ერთი ადამიანი მაგალითად აცხარად თავის სასმელით. სცენაზე არის მსოფლიო ტრანსის ვარსკვლავი ფერი კორსტენი. ერთ საათში მას შეცვლის ალიენ ფილა. ამ წუთისათვის დაახლოებით 7000 ადამიანი ჩამოვიდა უკვე განმოხურში და მათი რიცხვი ყოველ წუთიერად ყოველსადმე მატულობს და მატულობს. ერთვიანი ფესტივალი დაიწყო, მსოფლიოს ყველაზე ხანგრძლივი ფესტივალი გაიხსნა. ჩვენ ვარაუდობთ ამ ერთვეში სულ ცოტა 50000 ტურისტი ეწევა სამეგრელოს აი ამ ორ პატარა სოფელს და აი ეს გუგუნი, რომელსაც ჩვენ ვაგონებთ თელსოფლიოს და განსაკუთრებით ჩვენს მეგობრებს აფხაზეთში, რომელიც ჩემს ზურგს უკან სულ რაღაც 1 კილომეტრში მდებარეობს, მიწდება ყველას, ვისაც ეს უნდა მიწდეს.